დღეს დილით ვეუბნები ევეკოს Wednesday-სავითა გაქვს, მე მithქვა შემოტრიალდი და მენახე როგორი ლამაზი კოკო ხარ. ვაუ! ჩემი პრინცესუნა. სკოლის კენა? სკოლის კენა თუ სკოლასთანაა? მიუკო. მიუკო გაგვეპარა რამოდენიმე დღე და ვნერვიულობდით სად წავიდა თქო და მოვიდა ისევ. ფს, ფს. ჩემო ლამაზო. წიწილაც მოვიყვანე ბაღში. ევეკო დავტოვე ეხა წიწილა. წიწილა! გიხარია? შენ შემოკელე და დანიკოს დღევანდელი მენიუ. ბატონო, მოგეხვარები ეხლავე. როგორი მენიუ აქვს? კარადაზე სახელი დაუწერიათ, სადან ხარ? ზურა, სად მიდიხარ? ათენი! ისე შენ რა გითხარი მე? აგერ იმ ქალბატონს ხედავთ? სად არის, სად არის? აა, აგერ. ეს ქალბატონი მიბრძანდება ათენში. როგორ მიგუცგუცებს? ჰოპ. მოვედით ქუთაისის აეროპორტში, რომ გავაცილოთ ნარგო ბებო. პარკინგის ადგილი ვერ ვნახეთ, ამიტომ დავაყენეთ გარეთ. ზურიკო! აუ. ზურიკომ დაარიგა ბავშვები სკოლაში, ბაღში. ერთი კვირაც და მერე იასუ ჯორჯია, იასუ. ამიტომ ავით ახლა ნარგო გავაცილოთ. იმიტომ რომ მეიფრინავს. ხო და მერე წავალთ ქუთაისში, რაღაც საქმეები გვაქვს. შენ რა საქმე გაქვს? მე რა საქმე მაქვს? საქმეების მეტი რამ. ზურგი მტკივა მაგდენი საქმეებით. აკონწიალებული რომ. აკონწიალებული რას ნიშნავს? ჩამევედი იმერეთში და აკონწიალებული. აკონწიალებული ანუ აკონწიალებული და კიდე რა დაყანთრა. და დაყანთრა, მოკოჩა. მოკოჩა ჩვენ ვიცით. ჩვენ იცით, ხო? იმერლებმა აქეთ იმერლებმა დაკოჩან, მოკოჩა. მოკოჩა. შენ იცი დაყანთრა. დაყანთრა, მოკოჩა მე არ ვიცოდი. პირველად რო გავიგე მოკოჩა მეთქი რა მოკოჩა? რა მოკოჩა? არა და მეც ხო იმერეთში ვარ, მაგრამ თურმე აქეთ მაღლაკისკენ და ამეები აქეთ მხარეზე იციან. რომ მოკოჩაო და მეთქი რა მოკოჩა? მოკოჩა. წავედით მოკოჩა. წავედით, კარგად. აბა შეხედე, მაი რა ლამაზია. მშვიდობიანი მგზავრობა. მე და ზურამ გადავწყვიტეთ Wendy's ვესტუმროთ. ესეც ასე, შეკვეთა ავიღეთ. ვრაპი, ჩიზბურგერი და ზურა გარბის ყავით და კოკა-კოლით. აივანზე. ჰოპ, ზურა ისევ ლობიანისთვის ესტუმრა ნაირ-ნაირს. როგორ მოეწონა ხომ წარმოგიდგენიათ? რას მეკითხებოდი სიხარულო? აუ რა კოკა-კოლა შეხე. რა რომელი შუშის? ხო, ჩვენ შუშის კარგა ხანია არ დაგვილევია. დაგვივით დასკუპებულად და სმოსნაობს ლობიანით. თაგვივით კი არა, იმას გოჭივითა ვარ. გოჭივითა ხარ? გებრიელია? ვაიმე დედა. თან ნაჭამნასვამი არ დაგავიწყდეთ და აუო მაიო საცხოვშიო გავიაროთო იქო იქო. ახალი კოკა-კოლა იმიანი შუშის ბოთლში იშვიათია ათენში ფაქტი ანუ მარკეტში შუშიანს ვერ ნახავ. ვერა. ხო და მაიო საცხოვში გავიაროთ აი იქო ლობიანი რომ ვჭამეო ნაირ-ნაირშიო და გზაში ისე გაუხარდა პატარა ბავშვით რო აქეთ რო გადმოუხვია აქეთ არ არის საცხოვიო. ვაიმე ღმერთო რა სასად ორივე ლობიანი შენ უნდა ჭამო? ამას სახლში. სახლში შეჭამ? ცუდად დავა. ეს ქუთაისში ვიყავით მე და ზურა. პარკს ვჭრიდით ესე მესხიშვილის თეატრი სადაც არის და ზურას იქ ვაწვანებდი. ეხა თუ გამოიქცა ვინმე ჩვენი გამომწერი და ატეხა ერთი ამბავი არ იქა გიყურებთ და რა ბედნიერება რო შეგხვდით და ზურა შენი ფანი ვარ და მთელი ამბავი ესე ხუმრობა-ხუმრობით მოვდიოდით და მერე ისე მოხდა რომ დანის სათვალეები გვქონდა ასაღები სითი ოპტიკაში, რადგან სათვალე შევუცვალეთ. ნომერი შევუცვალეთ, აქ გვყავდა. ვლოგში არ ვიცი ვახსენე თუ არა, აილანში გვყავდა თემო ჭოლაძესთან მიყვანილი, რადგან სათვალეს აღარ იკარებდა, მსველიაო, სულ გვიძახოდა და ანუ აშკარად რაღაცა ვერ იყო ისე, რომ უნდა ყოფილიყო და მივიყვანეთ და ნომერი აქვს, ნომერი ქონდა შესაცვლელი სათვალის და ნუ შევუკვეთეთ სათვალი და დღეს გვქონდა გამოსატანი და რომ მივედით, რომ გვითხრეს, რომ ჯერ არ არისო მზადო, 1.5 საათი მოგიწევთ დალოდებაო და პარკში ვიცდიდით. მერე მეთქი რაღაც აქ ვზივართ, ბიბლუში შევალ, თქო, იმიტომ რომ გაკვეთილების ცხრილი მქონდა საყიდელი და ჩემთვის ბლოკნოტი და მივდივარ ეხა ბიბლუსის კარებთან მივედი და ვიღაც გოგო გამოვარდა და რამდენი ხანია გიყურებთო და უცებ აზრზე ვერ მოვედი, ანუ მეთქი რას მიყურებს? <laughs> ის კი არა რომ ჩვენი გამომწერი ან რამე იმდენად უჩვეულოა ჩემთვის ესე გამომწერის ნახვა ქუჩაში და ჯერ კიდე არა გაქვს გადახარშული ადამიანს, მიუხედავად იმისა, რომ ამდენი ხანია საქართველოში ვარ, კიდე არა მაქვს გადახარშული, რომ აქა ვარ, კიდე საბერძნეთში მგონია თავი და კიდე ის მგონია, რომ გამომწერი არავინ არ შემხვდება და ვაიმე, ესე იგი, ამ ადამიანზე სახელის კითხვაც დამავიწყდა. ბეიჯი კი ეკეთა, მაგრამ დაბნეულობისგან, ემოციებისგან ვერც დავიკითხე რა ეწერა, დამავიწყდა. ვერც ვკითხე სახელი. მაპატიაო ძალიან ემოციური ვარ, რომ დიდი ხანიაო გიყურებთო, რაც ეველინა 2 წლის იყო, თუ 3 წლის, ანუ რაც დანიზე ორსულობის ამბავი გავიგეთ, აი მის მერეო გიყურებთო ყოველდღეო და კომენტარებისო წერითო არ გამოვირჩევიო და ვაიმე იმ ერთ დღეს ჩავარდა ეს ადამიანი გეფიცებით. <laughs> მეთქი ნუ ტირი ხარ, ძალიან უხერხულად ვიგრძენი თავი. მეთქი ნუ ტირი ხარ, გეხვერწები, მეც ძალიან ემოციური ვარ, თავს ვიკავებდი. <laughs> ვაიმე ისე გამიხარდა. ისე გამიხარდა, აი გაგახაროს ღმერთმა, რომ დღევანდელი დღე ესე გამილამაზე, გამიხალისე, ვუხსნი, რომ არაფერი განსაკუთრებული არა ვარ, ჩვეულებრივი ადამიანი ვარ მეც და ნუ მიღებ ისეთად, რომ თითქოს რამე რადგან ვლოგებს ვიღებ, რაღაცა ისეთი არ იქა განსაკუთრებული ვიყო, არაფრით არა ვარ განსაკუთრებული, ჩვეულებრივი ადამიანი ვარ მეც თქვენსავით ჩვეულებრივი ადამიანი ვარ, არაფერი განსხვავება არაა ჩემსა და თქვენ შორის და ვაიმეო ვლოგებშიო კიდე უფრო სხვანაირად ჩანხარ, რომ უფრო მსუქანიო, მსუქანი კი არა, ანუ მსუქანიო ასე არ უთქვია. რეალურად რომ ბევრად სუსტი ხარო და ბევრად სხვანაირი ხარო და ესე იგი ისე გამიხარდა, ანუ ჩემს სიხარულს საზღვარი არ ქონდა. გაგახაროს ღმერთმა, რომ ესე შემხვდი და მე მაპატიე, აი მართლა ემოციებს ვერ უყრიდი, მეც თავს <laughs> შენც საკმაოდ ისეთ დღეში ჩაგაგდე და ხშირად გესტუმრებით. იმიტომ რომ აქეთ ვიქნებით და სასწაული კომენტარები დაიწერა ვლოგზე, რო დავდე, ევეკო და დანიკო რო აქ ბაღში და სკოლაში შევიდა, ძალიან ბევრისთვის იყო სიურპრიზი, ძალიან ბევრი ეჭვობდა თითქოს რომ აქეთ ვრჩებოდით და ძალიან დიდი მადლობა ამ მხარდაჭერისთვის, ამ სიტყვებისთვის, ამ კეთილისურველებისთვის. ძალიან ბევრმა მივხვდით ჩემს ღიმილს იქეთ თუ რა ხდება, იმიტომ რომ არ არის ჩემთვის ადვილი, რომ მე და ზურა ეს ცალ-ცალკე ვიყოთ, მაგრამ რა ვქნათ. ცოტა ხანი მოგვიწევს ესე გაძლება. წავედი ახლა გავაკეთე კატლეტი, უცებ. მერე ევი არის, არა, ევეს მოიყვენს ზურა იმიდან, ცეკვიდან და მერე დანი უნდა მოვიყვანო. ესეც დანიკუნას ახალი სათვალე, როგორი ლამაზი გოგოა. მოვიყვანეთ სახლში დანიც, ევეც, მოდი აქ. მოდი! დამენახე, მოდი! ვაიმე, ცუდად. მოკლედ სითი ოპტიკაში ხუთი სათვალე გაასინჯეს და აი ამას დაადო ხელი პირდაპირ თვითონ აირჩია. აი ეს მინდაო და როგორ უხდება? საოცრება გოგო. წავიდა ისე. როგორც იცით, გოგოებს საშემოდგომო საზამთრო აქეთ არაფერი არა აქვთ და იქეთ რაც ქონდათ აღარ ერგებათ ან დანის დიდი აქვს და ევეკოს პატარა და კორსო იტალიაში ვნახეთ ესეთი ბოტები. ძალიან მოგვეწონა, თავისი ჩასაფენი აქვს, საკმაოდ ისეთი რბილია შიგნით და ქონდა ფასდაკლება 50 ლარად ვიყიდეთ ორი წყვილი ბოტები, ესეც საყვარელ ფერებში ქალბატონებმა გატესტეს უკვე ეცვათ. მე ძალიან კმაყოფილი ვარ. დამიწერეთ ისე კომენტარებში კორსო იტალიას პროდუქციით, რამდენად კმაყოფილები ხართ. ნუ ბოტებისთვის არის საკმაოდ ნორმალური ჩემი აზრით. თან დანიელას ქურთუქს უხდება ძალიან, ისე დაემთხვა, რომ ის არის, რა ქვია. ფაქტიურად ერთ ფერშია რა. მე ძალიან კმაყოფილი ვარ. თქვენ რა გამოცდილება გაქვთ კორსო იტალიას ფეხსაცმელებზე? ისეთები საყვარლები, კუწკუწები. ათენში აქვთ ძალიან მაგარი კროქსის ფირმის ბოტები. დანიელას აქვს უფრო სწორედ და ჯერ საკმაოდ დიდი აქვს. ერთსული მაქვს, როდის მოერგება ისინი ისეთ საყვარლებია, მეც არ დავიწუნებდი, ისეთებია. ჩვენმა უსაყვარლესმა მაიკომ გვაჩუქა. და ევეკომ ძალიან კარგად გამოიყენა და ეხლა დანი ელოდება მის რიგს, ასე რომ ესეც ჩვენი შენაძენი, ნელ-ნელა ვავსებთ. შემოდგომო საზამთრო კოლექციას გოგოებისთვის. ჯერ კიდევ ბევრი რამე გვაქვს შესაძენი, იმიტომ რომ საქართველოს კლიმატი და იქაური კლიმატი საკმაოდ განსხვავდება ერთმანეთისგან. ესეთი ამბები. წავედი ახლა დაგემშვიდობეთ. მივხედე გოგოებს, ჭამა უწევთ და შევხვდებით მომავალ ვლოგში. დროებით.